მოკლედ გავიდა ნახე 2 საათი რა. ნუ შეიძლება 20 წუთი. არა 20 წუთზე ცოტა ხანი არ დატოვოთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უნდა ჩავიდეს გემოები, ხო? კი ბატონო. რაღაც აი ამ დაგვარი უნდა მოხდეს რა, აი ესეთი. შეხედეთ. წვენდა რაღაცა კი არ გაუშვეს, მაგრამ წავიდეთ ახლა. ხო. ეს წამოიღე ზეითუნის ზეთი, ხო, ეგა, წამო. ბატონო დავით, აი ესე უკვე ჭეშმარიტების წუთი დადგა, რო იცოდე. აი ეს. დაასხი და არ დაინდო. ბოლომდე ხო არ მიდი, მიდი, ბლომად უნდა. აბა, მითხარით რომ გავჩერდე. მიდი. ზეთს როცა აკეთებთ, ზეთი უნდა იყოს ბლომად. აჰა, ეყოფა. ეხლა ვაცადოთ რომ გაცხელდეს. ხო და თვითონ ტაფა ცხელია. ანუ რო ჩააგდებ ჩიგნით თევს, ხო? შიშხის დაიწყეს ბატონ დავით, შენ მოერიდე და შენც მოერიდე, რომ ისაქვრათ რა ქვია. რამე იაღლი არ გაგვიკორდეს. უკან წავიდე. ა? სკამი რო იყო მაგამ. გატეხილი სკამი რო ვიპოვე და მოვიტანეთ, ეგეც კაია. ნელა-ნელა ტყეში ის ვქენით, რა ქვია, ავეჯის იმას მივყავთ ხელი. ხო, კი. ამას შეიძლება ბრტყელი ისა. აი. თევზი როგორც იცი მალე. თევზი ხორცი არ არის.